86 წლის ასაკში საქართველოს დამსახურებული ჟურნალისტი, ცნობილი პუბლიცისტი და საზოგადო მოღვაწე არმა სანებლიძე გარდაიცვალა. Arma Stanebilidze იყო უნიჭიერესი ჟურნალისტი, გამორჩეულად მეგობრული, კოლეგიალური, თავაზიანი და ყველა იმ დადებითი თვისებებით შემკული, რომელიც ღირსეულ ადამიანებს ახასიათებთ. Მან თავისი შემოქმედებითი საქმიანობით დიდი წვლილი შეიტანა ჟურნალისტიკის განვითარების საქმეში. Სწორედ უდიდესი დამსახურების გამო გახლდათ ღირსების ორდენისა და ვახტანგ გორგასლის მესამე ხარისხის ორდენის კავალერი. Arma Stanebilidze სხვადასხვა დროს მუშაობდა პრესსა და ტელევიზიაში ხელმძღვანელ თანამდებობებზე. 1917-86 წლებში იყო ტელევიზიისა და რადიო მაუწყებლობის სახელმწიფო კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე, შემდეგ კი თავმჯდომარე.